თამაშია გადასასვლელები, სადაც უბრალოდ ფაქტობრივად შეუძლებელია გავლა, რადგან ძალიან ცუდი არომატი იგრძნობა იქიდან. ასევე გამოვყოფდი იმ ნაწილს, რასაც უშვებიან ასე ვთქვათ, კულტურულ ძეგლებს. პირობითად მე-15 საუკუნის შენობები გვინახავს, რომელშიც არის ჩასმული მეტალოპლასტმასის კარ-ფანჯრები, რომელიც ჩემი აზრით ამახინჯებს და უბრალოდ სადიზმი და ბოროტება არის ქალაქისადმი და იმ კონკრეტული კულტურული ძეგლისადმი. გვინახავს დაუშვათ 17 მაისს მამულიშვილები გამოსული, რომელთაც პრეტენზია ჰქონდათ, რომ იცავდნენ ქვეყანას, რაღაც აბსტრაქტულად მოიხსენიებდნენ ამას, მაგრამ ამავდროულად მათთვის ჩვეულებრივი მოვლენაა ქუჩაში ნაგავის გადაყრა და ამას ვხედავთ ყოველ ფეხის ნაბიჯზე, თუნდაც ნაგვის ურნასთან 2-3 მეტრში რო ყრია რაღაც სიგარეტის ნარჩენი და ასე შემდეგ სხვა არასაჭირო ნივთები.